გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მე ვარ მარი ჩორჩანელი. დღეს დაგიბრუნდით უადვილესი და უმარტივესი ვიდეო რეცეპტით, რომლის მომზადება ყველას შეგიძლიათ. მინდა გასწავლოთ ლიმონის ჯადოსნური საპონი, რომელიც დაგეხმარებათ აკნეს კურნალობაში, სტრიების და პიგმენტური ლაქების გაუფერულებაში. მოსამზადებლად დაგვჭირდება გლიცერინის საპონი, ლიმონი, სახეხი, რომლითაც უნდა გავხეხოთ საპონი და მოვათავსოთ აი ესეთ ჭურჭელში და გავალღოთ ორთქლის აბაზანაზე და სილიკონის ფორმა, სადაც ბოლოს ჩავასხამთ ჩვენ საპონს. შეგიძლიათ ნებისმიერი სხვა ფორმა მიცეთ და სულ სხვა ჭურჭელი გამოიყენოთ. ნახეთ როგორია აი ესეთი სუფთა გლიცერინის საპონი. ნახევრად გამჭვირვალე. უმჯობესია თუ იშავით აი ესეთ 100% ნატურალურ გლიცერინის საპონს, მაგრამ თუ საქართველოში რთულია ამის მოპოვება, ესპანეთში თითქმის ყველა მაღაზიაში იყიდება და ძალიან ადვილია ესეთი საპნის ყიდვა, შეგიძლიათ ამის მაგივრად გამოიყენოთ თეთრი ფერის ნებისმიერი საპონი, რომელიც ბავშვისთვის, ანუ ბავშვის კანისთვის არის გათვალისწინებული, ან სარეცხი საპონი, რომელიც არის 72%-იანი. ავიღებ ნახევარ გლიცერინის საპონს, რომელსაც ახლა მე გავყოფ შუაზე, ვინაიდან არ მინდა ბევრი რომ გამომივიდეს და თქვენს გირჩევთ, რომ თუ მარტო თქვენთვის მოსახმარად აკეთებთ, რომ ბევრი არ გააკეთოთ, ეტყვით ნახევარი საპნის დოზებს. გავხეხავ სახეხზე. უმჯობესია თუ გამოიყენებთ ისეთ სახეხს, რომელსაც საკვებად შემდეგ აღარ გამოიყენებთ და მოვათავსებ აი ესეთ ჭურჭელში. საჭიროა ესეთი ჭურჭელი ან ცეცხლგამძლე, ვინაიდან ეს საპონი უნდა გავალღოთ ორთქლის აბაზანაზე. დაველოდოთ გალღობას, გმართებს ცოტაოდენი მოთმინება, არ ჭირდება წყლის ჩამატება. როდესაც უკვე ესე გათხელდება და გალღვება, ჩავამატოთ 2 ან 3 სუფრის კოზი ლიმნის წვენი. მინდა გითხრათ, ვინც იტანჯებით აკნეთი, შეგიძლიათ დაამატოთ ნატურალური ჩაის ხის ზეთი 3 ან 4 წვეთი, რათა მიიღოთ უკეთესი შედეგი. მოვურიოთ კარგად და სანამ ცხელია, გადავიტანოთ სილიკონის ფორმებში. იმისათვის რომ გაქრეს ბუშტები და უფრო ლამაზი გამოვიდეს საპონი, ამისათვის ზემოდან მოვასხათ სამედიცინო სპირტი. დაველოდოთ გაგრილებას და ნახოთ როგორი გამოვიდა. მანამდე კი მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად შეინახეთ პატარა კონტეინერში საპონი და შედეთ საყინულეში, ანუ თუ გამოგივათ ბევრი, ერთი კი რომელსაც ხშირად გამოიყენებთ აბაზანაში, მას არ ჭირდება საყინულო, ანუ მისი ადგილი აბაზანაში იქნება, მაგრამ დანარჩენი კი აუცილებლად შეინახეთ ცივარში. შეგიძლიათ გამოიყენოთ ყოველდღიურად სახის მოვლის რუტინის დროს, დილით და საღამოს, მაგრამ აუცილებლად გაითვალისწინეთ, ვინაიდან ეს საპონი შეიცავს ლიმონს. ლიმონი და მზე, ალბათ იცით როგორ მოქმედებს ადამიანის კანზე ერთად, ამიტომ თუ დღე გადაწყვეტთ ამ საპნის გამოყენებას, ბოლოს გარეთ გასვლის დროს აუცილებლად წაისვით და გამოიყენეთ მზისგან დამცავი კრემი. საგრძნობლად აუფერულებს პიგმენტურ ლაქებს და მათ შორის სტრიებსაც, განსაკუთრებით კი ახალ გაჩენილ მუქ სტრიებს. და ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტთ ამ საპონის გამოყენებას სტრიების გასაუფერულებლად, ძალიან კარგი იქნება თუ გამოიყენებთ ტანის ღრუბელს, ნუ შედარებით ცოტა უხერ. საპნის გამოყენება შეუძლია ორსულ ქალბატონებსაც, როგორც სტრიებზე და პიგმენტურ ლაქებზე, ისევე აკნეს დროს. შეგიძლიათ გამოიყენოთ ყოველ დღე, ყველაზე ცოტა ერთი თვის განმავლობაში, მაგრამ მათ ვისაც გაქვთ ძალიან მშრალი კანი, ყოველ დღე გამოყენებას არ გირჩევთ. თუმცა სახეზე გამოყენების შემდეგ აუცილებელია ნებისმიერი კანის ტიპის შემთხვევაში ბოლოს წაისვათ დამატენიანებელი.